ჩვენი ტრადიცია გვაქვს. კინტოების, ჰომოსექსუალობის საკუთარი ტრადიციები. მე მგონია რომ ერთ-ერთი პირველი ლესბოსელიერი ჩვენა ვართ. მაგრამ ეს დასავლური ტიპის ჭრით არ ხდებოდა ჩვენ. ყველა მისი არ უნდა გაიმეოროს. არა, ყველა ერთში არის ეს კაცო. ვის არა ჩვენ გვაქვს ჩვენი ტრადიციები, ამისიც და იმისიც. ყველა ეს აქვს ამის ტრადიციები და ეხლა გვიმტკიცოს ეხლა ამერიკელმა ერმა, რომელიც 200 წლის არის, რომ ჩვენ ეს არ ვიცოდით რა არის. ჩვენ ეს ბევრად ადრე ვიცოდით, ვიდრე მათ იცოდნენ. ამიტომ აქ არის ლაპარაკი რა არ გამოგვადგა. ფანელმა თქვა, ალჟირელმა ქალებმა გაიხადეს, ჩაიცვეს მოკლე კაბები, მონტე-კარლოს ფილმში გენიალურად არის. შევიდნენ ბარებში და აუფეთქეს ის ბარები ფრანგ იმპერიალისტებს. ანუ იმას შინაგანი პრობლემა კი არ ქონდა. იმას ქონდა პრობლემა იმპერიალიზმთან. მე წავიდა და იქ იცოდა კიდევაც როგორც იმას ეს პრობლემა არ ქონდა, რომ ის რაღაცა იმ კულტურის მონა იყო. კი, რა თქმა უნდა, ყველა კულტურა ვითარდება. და ჩვენ კულტურასაც ჭირდება განვითარება და ჩვენს განახლება ეს ამაზე იყო თებდალეულების თელეონი, მაგრამ თებდალეული ილია ჭავჭავაძე ჩემი იყო. არა და ეხლა რომ მოდის ვიღაცა რა ვქია ფრენსის მაკდონალდი და მეუნება რომ ჯერესეთი ჭამი მაკდონალდის საშინელი რესტორანში როცა მაქს ჩემი ბევრად უკეთესი საჭმელი არა საშინელი ნაგავი მე მეუნება რომ იმუშავე ამერიკულ კორპორაციაში და მე როგორც მონას $3 გავაგიხდი და იმაში დღეში და ჩემს ასულოდებს მაკდონალდების საქმე ცუდად ხო და მესამე რაც თავარი არის ჩვენ გვაქვს ყველაფერი ამის ტრადიციები, არა? მე მაქვს სხვადასხვა ძალაჩვეული ხალხი მუშაობს იდენტობაში და ვიცნობ და რაღაცა ჩემი ცოლი ერთ-ერთი დამაარსებელია მაგ ორგანიზაციის და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენი ქართული ჰომოსექსუალიზმი გვინდა. ჩვენ გვინდა აგრეთვე ჩვენი ქართული ტრადიციები, გაიგე? ჩვენ გვაქვს ეს ტრადიციები. ჩვენთან იყო ეს სხვა ფორმით იყო, ეს ისე არ იყო როგორც მე ვიცი, ბევრი ხალხი რომელიც იცილებს ამ საკითხებს, არა? ჩვენებური გვაქვს, გაიგე? ჩვენ რაღაცა უცხოს ხევის როცა გვაწვდიან, გაიგე? როცა გვეუბნება რომ გააკეთე ისე როგორც ამას აკეთებს თომასერიქსონი. ეს არის უცხო ჩემთვის, გაიგე? მე არ ვიღებ ამას, თომასერიქსონით რატო უნდა გავაკეთო, როცა მე მყავდა სერგო ფარაჯანოვი. გენერალური ადამიანი მყავდა, სერგო ფარაჯანოვი იმის ხელში გავიზარდე. ძალიან კარგად ვიცი, სერგო ფარაჯანოვი ბიოტიკას ნახეთებდა, ვიდრეერიქსონი. თქვა რა, ის ჩემელი იყო. თაწყებაზე გავიზარდე, მე სერგოსკენ ძალიან ახლოს. ეს ერთი მომენტია რა, მე ხა ეს თავისთავად რა არის, ეს კი არ არის აგრესია. მე ვფიქრობ, ამაში ნაწილობრივ იყო აგრესია კულტურული იმპერიალიზმის მიმართ და არა მაინც და მაინც სექსუალური უსიერსობის მიმართ. თუმცა ესეც იყო და ეს ნამდვილად არ არის კარგი. ნამდვილად არა, მე ამის მომხრე არა ვარ, არანაირად პირიქით ჰომოფობია, ისევე როგორც ქსენოფობია და ასე შემდეგ, ცუდი რამეა. მაგრამ ის რომ უცხოს არ იღებს ქართველი და თავისი თუნდა, თავისი მსოფლ შეგდებით, სხვა შორის ეხლა არ მინდა მაინც მამაჩემზე ვიყავი, მაგრამ მამაჩემს ერთ-ერთი ბოლო წელი რომელიც მწვანე მოძრაობის წერილი მაგაზე ლაპარაკობს. შეიძლება უცხო კონცეპტებით გაუტენოთ ადამიანს თავი. ეს არის კულტურული იმპერიალიზმი. მას თავისით აქვს ვაჟა-ფშაველას ფილოსოფია არსებობს საქართველოში, არა გრიგოლ ხანძთელის არსებობს და ასე შემდეგ. არა ამ ფილოსოფიაში კმარად არის მსოფლ ახმა ქართული. არ ჭირდება მას თავს მოხოვა ნიკოლოზ შენგელაიანი და გავახსენე. ნიკოლოზ შენგელაიაზე ავანგარდი. მე არავინ არ მინახავს ამერიკაში ხა პირდაპირ გეტყვი ბევრი ისინი მაქვს ნანახი მაგრამ ეს ნიკუშას ბაბუის კინოზე უფრო მაგარი ავანგარდული კინო არ მინახავს ამიტომ არ არის ეს ისე რომ მე ხა მივდაზო მაგრამ რადგანაც ის იმპერია და მთელ სოფლიოში ჯარები ყავს და რაღაცა ამასთან ქონდა საქმე 17 მაისს თქვენ არა მე ვამბობ 17 მაისს ჩვენ ქონდა საქმე რა თქმა უნდა პირველ რიგში ძალადობას რომელიც დავგმოთ ძალადობა დასაგმოვია მაგრამ ჩვენ უნდა გავანალიზოთ არა თუ ჩვენ გვაქვს პრეტენზია რომ ცივილიზებული და განათლებული საზოგადოება ვართ და გვყავს სოციალური მეცნიერები რომელიც ამაზე ფიქრობენ არის სტრუქტურული ძალადობა რომელიც ეკონომიკურიც არის კულტურული ძალადობა ქართველებზე კარგი აი პირდაპირ ძალადობა რომელიც უნდა დავგმოთ